საზოგადოებრივ მაუწყებელში სექსუალური შევიწროების საკითხებზე ცნობიერების ამაღლების ტრენინგი ჩატარდა. შეხვედრა პირველი არხის და გაეროს ქალთა ორგანიზაციის ერთობლივი ინიციატივით მოეწყო. განიხილეს სექსუალური შევიწროების ცნება, ფორმები და მასთან დაკავშირებული საკითხები. ორგანიზაციაში დამტკიცებულია სექსუალური შევიწროების პრევენციის და რეაგირების მექანიზმი. დოკუმენტი მიზნად ისახავს დასაქმების ადგილზე სექსუალური შევიწროების შესახებ თანამშრომლების ცნობიერების ამაღლებას. ძალიან მნიშვნელოვანია ცნობიერების ამაღლება სექსუალური შევიწროების საკითხებზე და შესაბამისად დღევანდელ შეხვედრაზე განვიხილეთ სექსუალური შევიწროების ფენომენი, სექსუალური შევიწროების ნება და ძირითადი ელემენტები, ასევე მის წინამდებ ბრძოლის მექანიზმები. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ორგანიზაციას ჰქონდეს გაცხადებული პოლიტიკა სამუშაო ადგილზე სექსუალური შევიწროების აკრძალვის შესახებ და დღევანდელი შეხვედრა სწორედ ამ მიზანს ემსახურება. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ორგანიზაციის და თითოეულ ჩვენთაგანი თანამშრომლისთვის, რომ მოვისმინეთ და დამტკიცდა სახელმძღვანელო სექსუალური შევიწროების შესახებ. შესაბამისად, ტრენინგზე ძალიან ბევრი საინტერესო გავიგეთ და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გვეცოდინება პრევენციული ქმედებები მსგავსი შემთხვევების დროს.